ჯერ ისემდე ლაპარაკობთ, ეხა ამ თიას ამბავზე სულ გაგიჟებული ხარ. შემეშნა არ გამოველანძღე. გოგო, თიამ სკაიპით გაიცნო ვიღაცა. ტეოს დაშვებული და აქ ჩამოაკითხა. რა? ორი დღე გოდებაშია მანანა. გოგო, ეგ გოგო არ იყო ეგეთი და რა მოუვიდა? აი გადაუბრუნდა თავში რაღაცა. დედა მანანა ალბათ შოკშია. მე მეუბნებოდა ხმარს არ დაშორდეო და თავის შვილზე რა მოუვიდოდა. ისე მეცოდება კიდეც. ჯერ ის წერაც გადადო, ჩვენთანაც აღარ მოდის. წევს და მარტო წნევის წამივსებს. აბა რა იქნება? ჩემმა ნიაკომ ეგეთი რაღაც რო გამიკეთოს, ხო გავგიჟდები კიდე. ამიტომ არ უნდა ლანძღო ადამიანი, იმიტომ რომ შენც დაგემართება იგივე. ხო. გოგო, ვინ არის ის ვიღაც, ვის გამოც ჩამოვიდა? კაი ტიპია? გოგო, მაგდენი არ ვიცი. შენ ამაღამ სად უნდა დარჩე? რავი, აქ არ მაქვს სახლი და. იცი რა, ჩემთანაც ვერ წაგიყვან, მეც დედაჩემთან და მამაჩემთან ერთად ვარ და პროსტა გაგიჟდებიან რა. არა ხო, იასნია რა. მე ჩემ ძმა-კაცთან დავრჩები. ხო და მერე რა მიმიქირავს და გადავიდეთ. ხო, ოღონდ ჯერ აქ ორივე უნდა დავიწყოთ მუშაობა. ვაფშე მაგიტო გეუბნები რა, დროზე დაგვაზოთ ჰოლანდიაში. იქ სამსახურზეც მალე ავაწყობ და ყველაფერი ძალიან მაგრად იქნება. ო, გეგონოს რომ ეგრე ადვილი იყოს ევროპაში სამსახურის შოვა. რავი, ჩემი ძმა-კაცები ძალიან კმაყოფილი არიან. აი წავედი, ხო? ხო, დაგირეკავ ხო თბილისში? კი, აქ ვარ. ხო. შენ აი გემრიელ ალადიკებს ვერც ერთი ქალი ვერ აწყობს დედამიწის ზურგზე. მიხარია. მურაბა შეატანე. იმედია მადონა არ შემოვა. რა მადონას არ ცალია. გვიანი მსხლის ჯემს აკეთებს. ო, ძალიან კარგია. სამსახური ხო არ დაგიწყია? არა. ისევ პიანინოებს ვაწყობ. მაგრამ ჩემი მეგობარი დამპირდა, კარგ სამსახურს ვიშოვიო და ნახავთ. ღვთის წყალობით ყველაფერი კარგად იქნება. აღარ სვამ? ეგას ვეხმარები ბავშვების მოვლაში. ძალიან რთულია ოთხი ბავშვის მოვლა. ძალიან რთული. წარმომიდგენია. ახლაც ვატან და ეკა უფროსებს, მაგრამ უთხარი ერთ საღამო მაინც დამასვენეთ მეთქი. იცი აქ რომ ხარ? არა, არ მეტყვია. ისე რა არის ამაში ცუდი? ალადიკებზე რო დაგპატიჟო მეგობრულად. ბოლოს და ბოლოს ერთმანეთის მტრები ხო არა ვართ? იცი, მაშინ რთული პერიოდი მქონდა. ძალიან დაძაბული ვიყავი. და როდესაც დაძაბული ვარ, ასე გადაბულავს ხოლმე. კი, ცუდი სიმთვრალე გქონდა. ისე კაცი როცა გასართობად სვავს, კარგ ხასიათზეა. როცა დარდის ჩასაქრობად, ცუდ ხასიათზე. მართალი ხარ. შოთიკო რო დათვრებოდა ხოლმე. იმდენს გვაცინებდა, რო დალებდა სულ კარგ ხასიათზე იყო. მაპატიე რომ შოთიკოს არ გვავარ და იმედები გაგიცრუე. მაგიტომ ვერ მithქვამს ნამდვილად. აი, ვასიკო ხო გახსოვს? მადონას ქმარი. ჩვენს ქორწილში როგორ იეჭვიანა მადონაძე და ნოდარიძე. გახსოვს? თქვენ რომ მიდიხართ ყოველთვის ტირის. ძალიან გაღიზიანებულია. მე რამე დამამშვიდებელი მიიცით? არა, დამამშვიდებელს უკეთებთ, როგორ არ უკეთებთ, მაგრამ მხოლოდ მაშინ წყნარდება, როცა თქვენ გხედავთ. სულ აქ ხომ არ ბიჯდები? არა, მესმის, მაგრამ პირველი პერიოდი რომ მაინც. უკაცრავად. რა იყო? აქ ხარ? არა, მე მგონა წახვედი რომ ჩამეძინა. და მეწყინა რო არ დამემშვიდობე. აქ ვარ, არსად არ წავსულვარ.